ქართლის მეფე ფარსმან ქველი ძალზე ჭკვიანი, მიმტევებელი, კეთილი და უშიშარი მეფე იყო. ფარსმან მეფეს ცუდ პერიოდში მოუწია მეფობა. მისი გამეფების მომენტში ქართლის სამეფო დასუსტებული იყო. ამიტომ დიდი ძალისხმევა დასჭირდა მეფეს, რათა სახელმწიფო ფეხზე დაეყენებინა. ამასთან ერთად ქართლი ორ ნაწილად იყო გაყოფილი და ორივე ნაწილს თავის მეფე ჰყავდა. ფარსმან მეფემ იმდენი მოახერხა, რომ მისი მეფობის პერიოდში ქართლი უძლიერეს სახელმწიფოს წარმოადგენდა. როგორც ქართლის ცხოვრება მოგვითხრობს, მეორე საუკუნის 20-იან წლებში მშვიდობიანი ურთიერთობა იცვლება ფარსმან მეორესა და მირდატს შორის. მირდატი ამ დროს მეფობდა მცხეთაში, ფარსმანი კი არმასში. მირდატს ცოლად ჰყავდა სპარსთა მეფის ნათესავი. სპარსელები მას აქეზებდნენ ფარსმანის წინააღმდეგ და შეთქმულებას უწყობდნენ მეფეს, რაც მათი მტრობის დასაწყისი აღმოჩნდა. ქართლის მეფის წინააღმდეგ მარტო სპარსელები არ იყვნენ, რომაელებისთვისაც იგი დიდ საფრთხეს წარმოადგენდა. არსებობს ცნობები, რომ რომის იმპერატორ ადრიანეს ფარსმან მეფისთვის ძღვენი გაუგზავნია და შეხვედრა უთხოვია, მაგრამ ფარსმანს მისი თხოვნა უყურადღებოდ დაუტოვებია. ამან კი განარისხა იმპერატორი, რამაც კიდევ უფრო გაამწვავა ურთიერთობა ქართლსა და რომს შორის. 30-იანი წლების დასაწყისში ფარსმანმა კავშირი გააბა ჩრდილო კავკასიაში მცხოვრებ ალანთა ტომთან და მათი დახმარებით შეეცადა შეეტია სპარსთა და რომაელებისთვის. ფარსმანმა ჩრდილო კავკასიის გადმოსასვლელები გააღო და ალანებს საშუალება მისცა წინა აზიისთვის შეეტიათ. ადრიანის გარდაცვალების შემდეგ რომის იმპერატორი გახდა ანტონიუს პიუსი. ამ პერიოდში კი ქართლსა და რომს შორის ურთიერთობა დათბა, იმდენად, რომ ფარსმან მეფე მასთან მთელი ოჯახით იყო ჩასული. ქართლის ცხოვრება მოგვითხრობს, რომ ფარსმანს გარდაცვალებამდე დაპირისპირება ჰქონდა პართიელთა ზურგ გამაგრებულ მირდატთან, რომელმაც ბრძოლით ვერ დაამარცხა ფარსმანი და პართიელთა დახმარებით მზაკვრული გეგმა შეიმუშავა. მეფეს მკვლელი გაუგზავნა, რომელიც მისივე მზარეული იყო და იგი მოწამლეს. ფარსმანის გარდაცვალების შემდეგ ქართლის მეფე გახდა მისი ვაჟი ადამი.